ანეკდოტი მოგვიყევით რამე? გამარჯობა. ანეკდოტი სასაცილოა, ვიცინოთ, ხო? კი, კი, რა თქმა უნდა. ბატონო, მოგიყვები გავრცელებული ციკლიდან. თბილისელებს ძალიან მოყვარდათ სომხურ სტილში ანეკდოტები. აი სომხებს მოსწონდათ კიდე წეკერეწინდათ. აი ერთ-ერთი მახსენდება ჩემი სტუდენტობის როინდელი. ხაჩიკა გახტავოთ და საუნდტროფში დააწვინეს. გაიგეს ეს ამბავი მისმა მეგობრებმა რაფიკამ და ტოფიკამ. და გადაწყვიტეს, მოდი მივიდეთ კაცო, გავიგეო ძალიან ძიმემ მდგომარეობაში ყოფილა და არ მოკდეს მოვასწოთ ნახოთ ან იქ მიეხმაროთ ცოტა გამამხიარებლოთ რაღაცა წავიდნენ. მივიდნენ ხაჩი გამარჯობა ხაჩიკა ხმას არ იღებს. არ არის კაი მდგომარეობაში. გამარჯობა ხაჩიკა. თვალებით შეხედა ხმას არ იღებს. ეხლა ეუნება რაფიკა ტოფიკას ეუნება ანეკდოტი მოუყევი რამე იქნებ გაიცინოს და ხასიათს მო და დაიწყო ერთმა. ხაჩიკ ტყეში ვართ რა მე და ტოფიკა და გავიხედე წპილო მოდის. უყურეთ ამ სპილოს და ბიჭო გავიხედეთ მოდის ცოტა შეგვეშინდა თო გავიხედეთ ხეზე ავიდა. ო, ახლა ფიქრობენ რომ რაღაცა თუნა გაიცინოს და გაიხასეთ ზემოთო. ა მე თვითონ არც გაუგია ხაჩიკას. ეს შეწუხდა. ახლა შენ მოუყევია უნება ტოფიკა რაფიკას. ახლა რაფიკა ყובה. ხაჩიკიან მე და ეს ვიყავით. ნახეთ ბიჭო, ორი სპილო მოდის. უყურეთ, ნახეთ თუ ორივენი ხეზე ავიდნენ. ახლა ეროდებიან გაიცინებს ხაჩიკა და არ იცინებს. ну сагонებს ჩავნე რაკნა და დაიწყო ისე ერთმა რომ გავიხედეთ რაფიკჯა რა სახედავს ჩვენი თვალები სამი სპილო მოდის თო და სამიანი ხეზე ავიდნენ ამ ხაჩიკამ ცოტა თვალები გაახერა კისერი მოატრიალა ოდნავ და ეს ნაცუტა ბუდე აქვს დონიკე რაგულერატიც მეცდეს იდეა დეჯახმა 06-ია 06 მიდის კაცი ისეთ ადგილზე არის ანუ რაც არა მაღაზია არა მე არაფერი არა ხო და ხა გადმოვა და რახენიესო მანქანა და მიმტურიო რა უნებას კაცი შე დაისავ დაწნადიო ჯიარო გაიკეთებ ჯერ შეიძლება და გავუკვირდები კაცა ჩაისაიდან მოადუღოსო რა და ნაში რა ქვია მანქანის ბაღაჯი შუდეს რაღაცა რა არ უნდა ჩაი მოადუღეო ადუღებს ხო, ნოდა. მოადუღე ორი ჩაიო, მოადუღებს და ეს კაცი ბიჭო შეხედავს, ხა გაუკვირდება რა, ჩაი მოადუღენ სრული შეოსულა. და ეს კაცი უნდა ამას. ზმურათაო. მანქანას მოქცემო რა და ეგ მომეციო რა. არაო, ვერაო ძმო. ანუ უნდა მილიონს დაგიმატებ. ვერ მოქცემო. კაი, 2 მილიონს დაგიმატებ. დაფიქდება და კი მენანებავ ზმო მოქცემო და ეხლა ეს კაცი ბიჭო წაიღებს ამ რაღაცას და გაიყვანს რაღაც მინდორში რა და ახთის ბაღანჯიქს. ეხლაო ყველაფერსაო რავი რაცაო მაგ თელი სოფლიო მინდა ჩემი გახდესო მაგარ მანქანა მაგარი ფულიო რა და ამ უყოს ისა თავსა და არა ძმო მიმარტო ჩაისვადიღებო კაცო ჩაისვადუღებო მე ბატონო